მე მინდა რომ დრო გამოვიყენო ადამიანისთვის, რომ აქედან რო გავალ, გავიგე ადამიანი არ მქონდეს განცდა, რომ წლები დამეკარგა. როცა შეიძლება შენ დასაქმდე, რაღაცა დააგროვო ელემენტარული, შემდგარი გახვიდე გარეთ, შეიძლება ესეთი რაღაცები ისწავლო, რასაც გარეთაც ვერ ისწავლიდი და მერე გარე განავითარო შენი ბიზნესი დაიწყო რაღაც, ანუ ამის უნიკალურ შესაძლებლობებს იძლევა, მაგრამ ხმა მეხვიჩება ხოლმე სიმარტოვით და სიჩუმის. არის დაწესებულებაში უამრავი კურსები, ეს არის შემეცნებითი, სპორტული, მაგრამ ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვარ დახურულში, არ მეძლევა ამის საშუალება და მეძლევა გამონაკლისი იშვიათი პროგრამებში ისიც მარტო მონაწილეობა. მეათე წელია მე სატელეფონო ზარი მაქვს თვეში სამჯერ 15 წუთით. ხო, დედას ვურეკავ, დას ვურეკავ. წლებმა და ამ კომუნიკაციებმა ჩახსნა ბავშვობის მეგობრები. იმიტომ არ ვწუწუნებ, რომ ციხეში ვარ, ხო? ანუ ჩაკეტილობა და დახურული ტიპი კიდე ცალკე სირთულეა, როგორც ფიზიკურად, ისე ფსიქოლოგიურად.